გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე კი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. საქართველოში კორონავირუსის ინფიცირების ბოდიში 9 შემთხვევა დადასტურდა, კარანტინის რეჟიმში 162 ადამიანი იმყოფება, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 55 ადამიანია. რა მდგომარეობაა სამცხე-ჯავახეთში კორონავირუსის თვალსაზრისით, რამდენად მზად არის რეგიონი? ამის შესახებ ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სამცხე-ჯავახეთის განყოფილების უფროსი ნინო ზედგინიძე. გამარჯობა ნინო, მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. მოგესალმებით, მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. დავიწყოთ საუბარი იმით, რა მდგომარეობა ახლა რეგიონში, რამდენად მზად არის რეგიონი, რამდენადაც ვიცით, თქვით კიდევაც, რომ არ არის ინფიცირების არც ერთი შემთხვევა ჩვენი რეგიონიდან. ზოგადად რეგიონში ეპიციტუაციის თვალსაზრისით სიმშვიდეა, შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ სიტუაცია კეთილსაიმედოა. დღევანდელი მდგომარეობით რეგიონის მასშტაბით კორონავირუსის ინფიცირების არც ერთი შემთხვევა არ ფიქსირდება. აჰა, თუმცა არიან ადამიანები, რომლებიც თვითიზოლაციაში რჩებიან, ხო? ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი და არა მხოლოდ ახალციხის რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, აკვირდება ადამიანებს, რომლებიც დაბრუნდნენ საზღვარგარეთიდან, მაღალი რისკის შემცველი ქვეყნებიდან. რამდენი ადამიანი ყავს ამ დროს თვითიზოლაციაში და რომელი მუნიციპალიტეტებიდან არიან ისინი, საიდან არიან დაბრუნებულები? მოგახსენეთ, რომ რეგიონის მასშტაბით თვითიზოლაციაში ყავს აღაციხის მუნიციპალიტეტში ესეთია 14 პირი, ასპინძის მუნიციპალიტეტში არის 2 და ადიგენის მუნიციპალიტეტში არის 1 პირი. ძირითადად თვითიზოლაცია ვრცელდება იმ პირებზე, რომლებიც ჩამოდიან მაღალი რისკის მქონე ქვეყნებიდან და ესეთი ქვეყნები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ განისაზღვრა და ესენია სამხრეთ კორეა, ჩინეთი, ირანი და იტალია. სადაც გავრცელებულია, სადაც ყველაზე დიდია გავრცელება, თუმცა დღევანდელი მონაცემებით უკვე 80 მსოფლიო მასშტაბით 82 ქვეყანაში ფიქსირდება კორონავირუსის შემცველი. ანუ ნებისმიერი ქვეყნიდან დაბრუნება, ევროპის ქვეყნიდან დაბრუნება უკვე საფრთხის შემცველია, ხა? საფრთხის შემცველი, ანუ ესე ვერ ვიტყვით, რომ საფრთხის შემცველია, უბრალოდ ყურადღება მახვილდება იმ ქვეყნებზე, რომლებიც არის მაღალი რისკის მქონე ქვეყნები. საინტერესო, თქვენ საიდან გაქვთ ინფორმაცია, ანუ როგორ იღებთ ინფორმაციას იმ პირების შესახებ, რომლებიც მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლები არიან და იმყოფებოდნენ, თქვათ, საზღვარგარეთ? ან როგორ ხდება ამისი გამოვლენა? ზოგადად კორონავირუსთან მიმართებაში, ასე ვთქვათ, ეს პრევენციული ღონისძიებები ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს კოორდინირებულად. ამ პროცესში ჩართულია როგორც სახელმწიფო უწყებები ცენტრალური დონიდან, ასევე ადგილობრივ დონეზე არსებული სახელმწიფო უწყებები, ადგილობრივი თვითმმართველობები, მერია, მერის წარმომადგენლები და ეს ინფორმაცია მუდმივად მოწმდება, როგორია მიგრაცია თვითონ სამოქმედო არეალზე. ანუ თქვენ ხართ დამოკიდებული ძირითადად მერის წარმომადგენლებზე და მათ მიერ მოწოდებულ ინფორმაციაზე, ხო? არა, მხოლოდ მერის წარმომადგენლებზე, არა, საზღვარზევე ხდება უკვე იმის შემოწმება, ვინ ჩამოდის ამ მაღალი რისკის მქონე ქვეყნებიდან და შემდეგ უკვე საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრების მიერ ამ პირებზე მყარდება ეპიდემიოლოგიური. დიახ, სულ ცოტა ხნით წინ იყო საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრა სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში, სადაც თქვენ ციმყოფებოდი და იქ გახდა ცნობილი, რომ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრები აკვირდებიან ამ ადამიანებს, რომლებიც ჩემოდიან საზღვარგარეთიდან, რომლებიც ცხოვრობენ მუნიციპალიტეტში, ან ადიგენის, ახალციხის, სამცხე-ჯავახეთის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. რას ნიშნავს დაკვირვება? ანუ სანამ გადავალთ იმაზე, თვითიზოლაცია რას ნიშნავს? იქამდე მაინტერესებს, როგორ აკვირდებიან ეს მედიკოსები ადამიანებს, რომლებიც არიან სახლში, ხო? თვითიზოლაცია ძალიან მოკლედ რო თქვა, სახლში ყოფნას ნიშნავს ინდივიდუალურად. მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრები დღეში რამდენჯერმე ამყარებენ სატელეფონო კონტაქტს თვითიზოლაციაში მყოფ პირებთან. შეიძლება ზოგიერთ მამათგანმა შეიძლება ბინაზე ვიზიტიც განახორციელოს ადგილზე მონიტორინგის გასახორციელებლად. თუ ეს საჭირო გახდა. დიახ, რა თქმა უნდა, საჭიროებიდან გამომდინარე. ალბათ ახლა უნდა განმარტოთ, რას ნიშნავს თვითიზოლაცია, იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი ამ პერიოდში მოვუწოდებთ ხოლმე ერთმანეთს, რომ აი კარგია თუ თვითიზოლაციაში იქნები, თუ რაღაცა სიმპტომი აღენიშნება, ეს არ ნიშნავს, რომ თუ სიცხე გაქვს უეჭველად კორონავირუსი გაქვს, ამიტომ ჯობია რომ რაღაცა დაიცვა, რაღაცა რეკომენდაციები, ხო? აი რას ნიშნავს თვითიზოლაციაში ყოფნა? როგორ უნდა გავიგოთ? რეალურად თვითიზოლაციაში არიან ის პირები, რომელსაც სიმპტომები არ აქვთ გამოვლენილი, უბრალოდ ისინი არიან მაღალი რისკის ქვეყნებიდან ჩამოსული. თვითიზოლაციაში ყოფ პირები ძირითადად, ანუ დამახასიათებელი არის ის, რომ ისინი ერიდებიან საზოგადოებას, ესე ვთქვათ, და
თვითონ მიუხედავად იმისა, რომ სახლში იმყოფებიან, მაინც ოჯახსწორებთან მიმართებაში უნდა გამოიჩინონ გარკვეული დისტანცია და იცვან. ეს პირები უნდა სარგებლობდნენ ინდივიდუალური მოხმარების აგნებით, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად უნდა იყოს შეზღუდული მათთან სტუმრების მისვლა და ვიზიტები, მაქსიმალურად უნდა იქნეს შინაურ ცხოველებთან მიმართებაშიც დასულში, ზოგიერთ მათგან შეიძლება შინაურ ცხოველი იყოს და ამიტომ შინაურ ცხოველთან კონტაქტამდე და კონტაქტის მერეც უნდა მოხდეს ხელების დაბანა და რასთავარი მიუხედავად იმისა, რომ თვითიზოლაციაში მყოფებიან, ცხოვრების ჯანსაღი წესი თვითიზოლაციის პირობებშიც უნდა იქნეს დაცული და სასურველია თუ თამბაქოს და ალკოჰოლსაც ნაკლებად მოიხმარენ და რასთავარია უნდა აკონტროლონ თავიანთი ტემპერატურა და როგორც კი რაიმე ჩივილი გაუჩნდებათ, ეს შეიძლება იყოს ტემპერატურის მატება, სუნთქვის უკმარისობა ან ხველა, მოხდეს დაკავშირება მათ პირად ექიმთან, შეიძლება მათ ყავთ პირად ექიმი ან შეუძლია ისარგებლონ სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურით, დაუკავშირდნენ მათ და აცნობონ, რომ მათ აქვთ ტემპერატურა და რომ ისინი ბოლო 14 დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ ამა თუ იმ მაღალი რისკის ქვეყანაში. ეს აუცილებლად უნდა გაესვას ამას ხაზი. საინტერესოა, წეგან ახსენეთ თამბაქო და ალკოჰოლი. თუმცა საზოგადოებაში ესე გავრცელდა აზრი, რომ ის ალკოჰოლი პირიქით სასარგებლოა და რაღაცა კლავს ამ კორონავირუსს. რა თქმა უნდა, დიდ ოდენობაზე არ არის საუბარი, მაგრამ მითია თუ რეალობა, რომ ალკოჰოლი კორონავირუსს წინააღმდეგ კარგი საშუალებაა? როგორც მეცნიერებაში ამბობენ, აღნიშნული ინფორმაცია მტკიცებულებებზე დაფუძნებული არა. შესაბამისად, სანამ ეს მტკიცებულებებით არ გამყარდება, ეს არის მითი. ვივარაუდოთ, რომ ეს არის მითი. კი ბატონო. ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ, თუ არ ვიცი, ორი დღის წინ, ირანიდან შემოსული მოქალაქე იყო ახალციხეში, რომელიც გადაიყვანეთ საავადმყოფოში, დააიღეთ ტესტი, გააგზავნეთ და მოვიდა, როგორი პასუხი მოვიდა და როგორ ხდება იმ შემთხვევაში, თუ მე მაქვს სიმპტომები, თუ მივმართავ ადგილობრივ სამედიცინო დაწესებულებას, შემიძლია თუ არა გავარკვიო, მაქვს თუ არა კორონავირუსი? აღნიშნულმა პიროვნებამ, ვიზეს თქვენ საუბრობთ, ირანის მოქალაქემ თვითონ მიმართა სამედიცინო დაწესებულებას, იმიტომ რომ ჰქონდა სიმპტომები, იმიტომ რომ ჰქონდა ტემპერატურა. აღნიშნული პიროვნება ქვეყანაში შემოსული 22 თებერვალს. შესაბამისად, მაინც რადგან ჩდებოდა 14 დღიან ვადაში და რადგანაც ჰქონდა ტემპერატურა, კორონავირუსზე მოხდა ნიმუშის აღება ამ ერთი პიროვნებისთვის. ნიმუშის აღება რეგიონულ დონეზე ხდება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეგიონალური სამსახურის მიერ. როგორც კი ხდება ნიმუშის აღება, იმავე დღეს უსწრაფესად ხდება ამ ნიმუშის ტრანსპორტირება თბილისში, იმიტომ რომ ქვეყნის მასშტაბით ტესტირება COVID-19-ზე ხდება მხოლოდ და მხოლოდ ლუგარის კვლევით ცენტრში, რომელიც მდებარეობს თბილისში, დიახ, და რომლის პასუხიც უკვე რამდენიმე საათში მოგვეწოდა. გუშინ დღის პირველ ნახევარში მოხდა აღება და უკვე დღის მეორე ნახევარში პასუხი ჰქონდა და კვლევის შედეგი იყო უარყოფითი. ვინაიდან თქვენი განყოფილება ამაზე, პასუხისმგებელი ხო ტესტის აღებაზე? აი, რა ტიპის ტესტია? სისხლს ვიღებთ, სისხლის ნიმუშს ვიღებთ იმისთვის, რომ დადგინდეს კორონავირუსი? ეს არის ცხვირხახის ნაცხი, რომლის აღებაც ხდება. და ეს იგზავნება და შემდეგ? დიახ, ეს იგზავნება და შემდეგ ტესტირება ტარდება ცხვირხახის ნაცხს. ეს უნდა იყოს 14 დღიან პერიოდში, ხო, აღებული. შეიძლება პირველ ერთხელ თუ აიღე არ დაგიდგინდეს ეს კორონავირუსი, თუმცა მეორე თუ გადაამოწმებ დადგინდეს უკვე ამ 14 დღიან პერიოდში. რეალურად ნიმუშების აღება ხდება იმ ეტაპზე, როცა უკვე პირს უვლინდება სიმპტომები. რომელიმე სიმპტომი? რომელიმე სიმპტომი, ან ტემპერატურა, ან სუნთქვის უკმარისობა, ან ხველა და ამას ერთვის მაღალი რისკის ქვეყნებში მოგზაურობის ისტორიაც, ან კონტაქტი უკვე დადასტურებულ კორონავირუსის მქონე შემთხვევასთან. რა თქმა უნდა, შეიძლება 14 დღიან ვადაში პირს ესეთ შემთხვევა არ ყოფილა, მაგრამ თეორიულად დასაშვებია, რომ საწყის ეტაპზე შეიძლება სიმპტომები გამოვლინდა, ავიღეთ ნიმუში უარყოფითიყო, მაგრამ ამ 14 დღიან ვადაში შეიძლება კიდე გამოვლინდეს სიმპტომები და თუ ჩაშდება ამ ვადაში, რა თქმა უნდა, გატესტვა თავიდან მოხდება. კიდევ ერთი საკითხი მაინტერესებს, ნინო, რამდენადაც ჩვენ ვიცით, სახელმწიფო სრულიად ფარავს ამ დაფინანსებას იმისას, რომ ავიღოთ ტესტი და ნიმუშები. უფასოა, ხო, ნიმუშის აღება? ასე რომ არ უნდა შეეშინდეთ მოქალაქეებს? თუ მოქალაქეებს არ უნდა შეეშინდეთ და მუდმივად სხვადასხვა მასმედიის საშუალებებით ისმის მოწოდება, რომ თუ გამოგივლინდათ რომელიმე სიმპტომი, ან მაღალი ტემპერატურა, ან ხველა, ან სუნთქვის უკმარისობა,
ბრძანდებოდით ბოლო ორი კვირის განმავლობაში ირანში, ჩინეთში, სამხრეთ კორეაში, იტალიაში, ანუ ევროპის რომელიმე ქვეყანაში, ან ჰქონდათ კონტაქტი ამ ქვეყნიდან ჩამოსულ რომელიმე პიროვნებასთან, ან უკვე დადასტურებულ კორონავირუს შემთხვევასთან, ამ შემთხვევაში აუცილებლად სიმპტომების გამოვლენისთანავე უნდა მიმართოთ სამედიცინო დაწესებულებას, ან დაუკავშირდეთ მუნიციპალურ საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრს, ან დაუკავშირდეთ სასწრაფო სამედიცინო გადაუდებელ სამსახურს. კი ბატონო, საკარანტინო ზონაზე მინდა გითხოთ, რეგიონში გვაქვს ერთი საკარანტინო ზონა, რომელიც არის აბასთუმაში, რამდენი ადამიანი გადის ახლა დაკვირვებაა, ხო, ესე იგივე დაკვირვება, მათ არა იზოლაციაში ვიყოფებით. იზოლაციაში რამდენი ადამიანია იზოლაციაში და როგორ ხდება მათი, ან დაიწყო თუ არა უკვე გაშვება, თქვა გადინება აი ამ საიზოლაციო სივრციდან. კი, ქვეყნის მასშტაბით სწორად აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი საიზოლაციო სივრცად განსაზღვრულია შეპესი აბასთუმის ფილტვის ცენტრი. დღეის მდგომარეობით იქ რჩება 21 პიროვნება. ყავდა 26 თავდაპირველ და 21. ეტაპობრივად ამ ადამიანების გაწერა ხდება ინდივიდუალურად 14 დღიანი ვადა საიზოლაციო პერიოდია. დიახ, აითვლება და დღეის მდგომარეობით 21 პირი რჩება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. დღეის მონაცემებით არის დამაკმაყოფილებელი. საიზოლაციო პირობები სრულად, აი სრულ პასუხისმგებლობით ამათო სრულად შეესაბამება იმ სტანდარტებს, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს საიზოლაციო სივრცე და ეს შეიძლება ინდივიდუალურ პალატები აღჭურვილია ინდივიდუალურ სველი წერტილებით. უზრუნველყოფილი არიან იქ ყოფი პირები დღეში სამჯერადი კვებით, პირადი მოხმარების ჰიგიენური საშუალებებით, წვრილი და მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკით. შეგვიძლია თამავთქვათ, რომ იმ სტანდარტებში ჩდება, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს. ხშირად ანუ არ ამბობენ ხოლმე, როცა აქვთ რომელიმე სიმპტომი, როცა ბრუნდებიან უფრო სწორად ჯერ სხვადასხვა ქვეყნებიდან ადამიანები და აღენიშნებათ რომელიმე სიმპტომი, არ ამბობენ ხოლმე, იმიტომ რომ საკარანტინო ზონაში მოხვედრა უნდა და ალბათ კარგი იქნება თუ ეტყვით, რომ პირობები ნორმალურია, ასე რომ არ უნდა შეეშინდათ ეს ორი კვირა, ალბათ შვიდი იქნება მათთვის. კი, ეგ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა აღნიშნეთ ხოლმე, რომ ადამიანებმა უნდა გამოიჩინოთ სამოქალაქო პასუხისგებლობა, ვიგზნოთ პასუხისგებლობა საკუთარ თავის წინაშე, საკუთარი ოჯახის წევრების წინაშე, საკუთარი თანაქალაქელების წინაშე და ზოგადად ქვეყნის მოსახლეობის წინაშეც და თუ რამე სიმპტომი გვაქვს, აუცილებლად უნდა მიმართოთ შესაბამის სამედიცინო დაწესებულებას ან მოვახდინოთ რაიმე რეაგირება. თუ ადამიანები თვლიან, რომ თვითონ თვით იზოლაციაში ვერ იმყოფებენ თავს, ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს დაკავშირება. შეგვიძლია დავრეკოთ სამინისტროს ხელხაზზე, დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრშიც, ან ადგილობრივ დონეზე საზოგადოებრივ ჯანდაცვის ცენტრში და თვით მოხდება ამ პირების გადაყვანა საიზოლაციო სივრცეში. კიდევ ერთი კითხვა მაქვს. საიზოლაციო სივრცეში ყველა ადამიანი ინდივიდუალურ ოთახშია და მათ ერთმანეთთან კონტაქტი არ შეუძლიათ? ყველა ადამიანი იმყოფება ინდივიდუალურ ოთახში. დიახ. ინდივიდუალურად არის, თუმცა შეიძლება ერთი ოჯახის წევრები მოთავსებული იყვნენ ერთ საიზოლაციო პალატაში, ასე ვთქვათ, ოღონ ამაზე რა თქმა უნდა გადაწყვეტილებას ღებულობს ეპიდემიოლოგი და სიტუაციის შეფასების შემდეგ. ამ ეტაპზე ყველა იმყოფება ინდივიდუალურად და მათ შემოხებლობა ერთმანეთთან არ აქვთ იმდენად რამდენადაც ყველა პალატა ინდივიდუალურად არის აღჭურვილი და მათ არ უწევთ ესე ვთქვათ პალატის დატოვა. ხო, ანუ კითხეთ იმიტომ, რომ მაინტერესებს ამ ზონასთან სხვა პირის მიახლოება რამდენად საშიშია. იმიტომ რომ ეს არის ჩაკეტილი ზონა, მესმის ადამიანები გარეთ არ გამოდიან, მაგრამ ერთმანეთთან კონტაქტობენ. შესაძლებელია ერთს აღმოაჩნდეს, მეორეს არ და მოხდეს შემდეგ უფრო გავრცელება. ზოგადად საიზოლაციო სივრცეები ვირუსის გავრცელების თვალსაზრისით არ წარმოადგენს საფრთხეს, იმიტომ რომ დაცულია პირობები. დიახ, ყველანაირი პირობა იმისთვის, რომ არ მოხდეს ვირუსის გავრცელება, დაცულია. თან ამავე დროს იქ ვირუსიანი, ესე ვთქვათ, ვირუსით ინფიცირებული პაციენტები არ იმყოფებიან. ისინი უბრალოდ გადიან საიზოლაციო პერიოდს მეთვალყურეობის ქვეშ. თქვით რომ 21 ადამიანია ამ დროისთვის, ხო, აბასთუმაში? სულ რამდენი ადგილი ანუ შეგვიძლია კიდევ მივიღოთ, ასე ვთქვათ, ეს პაციენტები, რომელსაც ვაკვირდებით? კი, აბასთუმის საიზოლაციო სივრცეში ამ ეტაპზე არის იმის რესურსი, რომ ხდეს კიდევ რამდენიმე ადამიანის მიღება. ებატრო, გარდა იმისა, რომ ზოგი თვით იზოლაციაში იმყოფება და ზოგი რაღაც და სხვანაირი დაკვირვების ქვეშ, ოჯახებში შეგვიძლია რომ დავიცვათ თავი. ანუ რა რეკომენდაციებს გასცემს დაავადებათ ეროვნული კონტროლის ცენტრი, ანუ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ოჯახში იმისთვის, რომ
არა მხოლოდ კორონავირუსი, ეს სხვა ვირუსებისგანაც ვიღოთ დაცულები. როგორია თქვენი რეკომენდაციები? ჩვენი რეკომენდაციები, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციები მუდმივად ჟღერდება და მეც განმეორდები და ვიტყვი, რომ როგორც სახლში, ასევე საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, თუმცა სასურველია, რომ ასეთ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში მოვერიდოთ და თავი შევიკავოთ. ჩვენს სამუშაო გარემოში უნდა იქნეს დაცული პირობები. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ნომერ პირველ რეკომენდაცია, ეს არის ხელების ხშირი დაბანვა საპნით და წყლით. ან თუ საპნის და წყლის საშუალება არ არის, სპირტის შემცველი ხსნარით მოხდეს ხელების დამუშავება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ზედაპირების დამუშავება მოხდეს, სველიც წესით მოხდეს დალაგება, ხშირი განიავება, ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციები აგრეთვე ჟურნალისტებისთვის, რომელიც გუშინ გაჟღერდა, რომლებმაც აუცილებლად უნდა დაიცვან, იმიტომ რომ ხშირად ინტერვიუს ჩაწერის დროს კი და ეს რეკომენდაციებიც, რომლებიც გაჟღერდა, რომ გამოყენებული იქნეს холод микрофонის ჯოხი, რომ და არა ის ფუმფულა თავსართი, რომელიც აქვს მიკროფონს. ინტერვიუს შემდეგ რომ უნდა მოხდეს ამ მიკროფონის ზედაპირის დამუშავება, რომ ნებისმიერი ნივთი, რომელიც გამოყენებულიყო ინტერვიუს დროს, უნდა იქნეს დამუშავებული. გარდა ამისა, დისტანცია მნიშვნელოვანი რესპონდენტთან, მეტრე ნახევარი ხო? უნდა იქნეს დაცული, დიახ. ჩვენ შორის ახლა არის ალბათ დისტანცია დაცო. და არა მხოლოდ ჟურნალისტებისთვის, ალბათ ეს ნებისმიერი ადამიანისთვის, როცა ხვდებით სხვა სამშობლოვანია, რომ დიახ, გაიცა რეკომენდაციები აგრეთვე, რომ მოვერიდოთ საზოგადოებრივ, ანუ ადამიანები ერთმანეთისთვის მისალმების დროს გადაკოცნას, დიახ, ხელის ჩამორთმევას. მნიშვნელოვანი რეკომენდაცია გაიცა აგრეთვე ანგარიშის წორებასთან დაკავშირებით, თანხასთან მიმართებაში, ცოტა მოსახლეობის ნაწილის უკმაყოფილება გამოიწვია. რა თქმა უნდა, ეს არის რეკომენდაცია და უმჯობესია, რომ მოხდეს ანგარიშის წორება ბარათით და არ მოხდეს ნაღდი ფულით. კი ბატონო, იმიტომ რომ ფული არის უფრო მეტად კარგი გამტარი. დეზინფექციას ვერ ჩაუტარებ, ასე ვთქვათ, ქაღალდის ფულს პირობითად. კი ბატონო, თუმცა რამდენად ჩემთვის არის ცნობილი, ვირუსი დიდხანს არ ცოცხლობს ხელზე. კარგი არ ხელებს ვი მანხელები უნდა დავიბრუნოთ ხშირად, მაგრამ 5-10 წუთი რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ამიტომ ხშირად დაბანა კარგი იქნება, მაგრამ უცებ გადადების შესაძლებლობა არ უნდა იყოს. ზოგადად, როცა კორონავირუსთან მიმართებაში ვსაუბრობთ, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არის ახალი ვირუსი და მისი ამ ვირუსის ქცევა როგორ მოიქცევა და რას გამოავლენს, ჯერჯერობით მაინც შესწავლილი არ არის ბოლომდე. შესაბამისად, თავი უნდა დავიცვათ ბოლომდე. მაქსიმალურად უნდა დავიცვათ ჰიგიენის წესები. ისევ რეგიონს რა დაუბრუნდეთ, ნინო, რეგიონში გვაქვს გამშვები პუნქტებიც, ხომ? 3 გამშვები პუნქტი გვაქვს, რომელიც ვალის, კარწახის და ნინოწმინდის, საიდანაც შემოდიან ასევე და გადიან ადამიანების საზღვარგარეთ. თქმენი სამსახურის მიერ თუ ხდება აქ ამ საზღვრების კონტროლი, საბაჟო საზღვრების კონტროლი და რა სახის კონტროლი შეიძლება რომ გაატაროთ თქვენ? რა შეეხება სასაზღვრო გამშვებ პუნქტებს, ჩვენთან არის 3 სასაზღვრო გამშვებ პუნქტი. მე საუბრის დასაწყისში აღნიშნა და კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ რეგიონის მასშტაბით ძალიან როგორც მთელი სახელმწიფოს მასშტაბით ძალიან კოორდინირებულად ვმუშაობთ სხვადასხვა უწყებები ერთმანეთთან. შესაბამისად, ჩვენი მუშაობაც სასაზღვრო გამშვებ პუნქტთან არის კოორდინირებული და ესე ვთქვათ, ერთმანეთთან შეთანხმებული. იქ არის ეპიდემიოლოგიური სამსახური, შემოსავლების სამსახურის ეპიდემიოლოგი, რომლებიც ახორციელებენ შემომსვლელ პირებზე ზედამხედველობას, ხდება მათი გამოკითხვა, ხდება ტემპერატურის გაზომვა, რაღაც პერიოდი ამ ადამიანებზე დაკვირვება და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება ქვეყანაში შემოშვება. კი ბატონო, თუ გაქვთ ასეთი რეკომენდაცია, შეამოწმოთ დეზინფექცია ჩაუტარდა თუ არა შენობებს. მე მესმის, რომ ეს თვითონ საჯარო დაწესებულება იქნება, თუ კერძო დაწესებულება, მის პირად ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ თანამშრომლებში რაღაცა პრობლემა არ გაჩნდეს, ხომ? ვირუსი არ გაჩნდეს, მაგრამ თქვენს სამსახურს თუ აქვს ამისი კომპეტენცია, დეზინფექცია ჩაატარდა თუ არა დეზინფექცია, რომელიმე შენობაში ამის შემოწმებს. არა, აღნიშნულს ჩვენი სამსახური არ ამოწევს დეზინფექციის სამსახურებისაც ჩაატარდა და რა ხარისხი როგორ იყო ამ დეზინფექციის
ამას ჩვენ არ ვამოწმებთ, უბრალოდ გაიცა ჩვენ სამსახურის მიერ რეკომენდაციები. დიახ, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გაიცა რეკომენდაციები, რომ ჩატარდეს სახელმწიფო და ნებისმიერი შენობა ნაგებობების, ასე ვთქვათ, სადაც ხდება საზოგადოებრივი თავშეკავების ადგილებს, რომლებიც წარმოადგენს, შეიძლება იყოს სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, სკოლები, პროფესიული სასწავლებლები, უმაღლესი სასწავლებლები, რომ ჩატარდეს იქ დეზინფექცია და გაიცა რეკომენდაცია რა სადეზინფექციო საშუალებები, რისი შემცველი უნდა იყოს ის სადეზინფექციო საშუალებები, რომლითაც უნდა ჩატარდეს დეზინფექცია. ანუ არის სპეციალური ნივთიერებები, რომლებიცაც უნდა შეიცავდეს. რომლებიცაც უნდა შეიცავდეს. დიახ, წარმოებელი ბევრია ამ სადეზინფექციო საშუალებების, გადაწყვეტილება მისაღებია იმ დაწესებულების, რომელიც დეზინფექციას ატარებს, უბრალოდ გაიცა რეკომენდაცია, რომელი არის ეფექტური კორონავირუს COVID-19-თან მიმართებაში. როცა დეზინფექციაზე ვსაუბრობთ, ახლა მახსენდება აი ამ საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრის განმავლობაში საუბარი, რაზეც მიდიოდა, ახსენეს მერებმა, რომ ისინი დებენ ხელშეკრულებას კომპანიებთან, რომლებიც აკეთებენ დეზინფექციას. ანუ ჩვენ იმისთვის, რომ შენობაში გავაკეთოთ, რა თქმა უნდა, გულისხმობ შენობებს, სადაც საზოგადოებრივი თავშეკავება და არა უბრალოდ საყაფ, საზოგადოებრივი თავშეკავების ადგილებს გულისხმობ. დეზინფექცია უნდა გავაკეთოთ ჩვენი სახსრებით შეგვიძლია, თუნდა მოუწიოთ კომპეტენტური, კვალიფიციური ადამიანები, რომლებიც დეზინფექციას ჩაატარებენ ოთახში. ანუ როგორ შეგვიძლია ვიხელმძღვანელოთ? ისული საკითხი წარმოადგენს ადგილობრივი თვითმმართველობის კომპეტენციას და შესაბამისად გადაწყვეტილებას მათ მისაღებია თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში. თუმცა არსებობენ ხო ასეთი ორგანიზაციები, რომლებიც დეზინფექციას ატარებენ შენობებში? რა თქმა უნდა, ესეთი სამსახურებიც არსებობენ, რომლებიც სთავაზობენ სადეზინფექციო მომსახურების სერვისს შესაბამის დაინტერესებულ პირებს. კი ბატონო, ჩვენი საუბრის ბოლოს უნდა გკითხოთ აი პანიკასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან ხშირად როცა ну იანვარში, თებერვალში, როცა დაიწყო კორონავირუსზე საუბარი, მაშინ ამბობდნენ, რომ არ არის ეს პანიკის საფუძველი, იმიტომ რომ გასულ წლებში უფრო ბევრი ადამიანი სხვა სახის გრიპით თუნდაც გარდაიცვალა, სხვა სახის ვირუსებით გარდაიცვალა. როგორ ფიქრობთ, გვაქვს თუ არა პანიკის საფუძველი ახლა? შეგვიძლია მოსახლეობას ვუთხრათ და დავამშვიდოთ, რომ ამ ეტაპზე მოსახლეობას პანიკის საფუძველი ნამდვილად არ აქვს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი სახელმწიფო უწყებებთან ერთად აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ მოხდეს პრევენცია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პრევენცია და გარდა ამისა იმ პირების დროული იდენტიფიცირებაც, რომლებიც შემოდიან ჩვენ სახმელეთოდ, დიახ, სხვადასხვა მაღალი რისკის მქონე ქვეყნებიდან. უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო მოსახლეობას, რომ ეს სახელმწიფო, რომელიც 24-საათიან რეჟიმში ზრუნავს იმაზე, რომ მოქალაქეების ეს ჯანმრთელობა იყოს დაცული და მათ არანაირი საფრთხე არ შეექმნათ, ჩვენც უნდა გამოვიჩინოთ საზოგადოებრივი პასუხისგებლობა, მოვერიდოთ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებს, დავიცვათ ჰიგიენურ ხელის ჰიგიენამ, აგრეთვე თავი შევიკავოთ საზღვარგარეთ მოგზაურობისგან, თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ არის და თუ ამ ყველაფერს დავიცავთ, რა თქმა უნდა, ინფიცირების შემთხვევებიც იქნება მინიმუმამდე დაყვანილი. დავიცავთ ჩვენს თავსაც და გაუფრთხილდებით ალბათ ჩვენს თავსაც და ჩვენს გარშემო ყოფებსაც, რა თქმა უნდა. კარგი, თურმის მადლობა ნინო სტუდიაში მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ალბათ ჩვენ მსმენელი და მაყურებელი ძალიან აინტერესებდა რა ხდება რეგიონში ამ კუთხით. ჩვენს მსმენელებსაც და მაყურებლებსაც შევახსენებ, რომ ჩვენ კორონავირუსის შესახებ საუბრობდი, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის სამცხე-ჯავახეთის განყოფილების უფროსი ნინო ზედგინძე. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.